რუსული სამხედროები ტოვებენ აზერბაიჯანის მთიანი ყარაბახის რეგიონს, სადაც ისინი 2020 წლის ომის დასრულების შემდეგ სამშვიდობოების სახით იყვნენ გამწესებულები. ჟურნალისტებთან საუბრისას კრემლის სპიკერმა დმიტრი პესკოვმა დაადასტურა ცნობები რუსული ძალების გაყვანის შესახებ, მაგრამ დამატებითი დეტალები არ დაუსახელებია. აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციის საგარეო პოლიტიკის ხელმძღვანელმა ჰიკმეთ ჰაჯიევმა ასევე დაადასტურა რუსი სამხედროების გაყვანა რეგიონიდან და თქვა, რომ ეს საერთო გადაწყვეტილება იყო. უფრო დეტალურად ამ საკითხზე ჰაჯიევს არ უსაუბრია. 2020 წლის ნოემბერში მოსკოვის ბაქოსა და ერევნის სამხრივის შეთანხმების მიხედვით რუსი სამშვიდობოები განლაგდნენ მთიან ყარაბახში, თუმცა ამ რეგიონშიც რუსმა სამხედროებამ მშვიდობა ვერ დაამყარეს. მშვიდობის მყოფელების მოვალეობაში შედიოდა მთიანი ყარაბახისა და სომხეთის ერთადერთი დამაკავშირებელი გზის, ლაჩინის დერეფნის დაცვა. თუმცა 2022 წლის ბოლოს აზერბაიჯანმა ეს გზა გადაკეტა. აზერბაიჯანი სომხეთს ადანაშაულებდა დერეფნის გამოყენებით მთიან ყარაბახში იარაღის შეტანაში, ხოლო რუს სამშვიდობოებს უმოქმედობაში. რუსი სამშვიდობოების მუდმივი ყოფნა რეგიონში საკამათო საკითხი გახდა მას შემდეგ, რაც რეგიონი სრულიად დატოვა მთიანი ყარაბახის სომხურმა მოსახლეობამ. ერევანი რუს სამშვიდობოებს ადანაშაულებს მთიანი ყარაბახის მცხოვრების სომხების მიმართ ძალადობაზე არასათანადო რეაგირებაში. მოსკოვი თავის მხრივ ადანაშაულებს სომხეთის პრემიერ-მინისტრ ნიკოლ ფაშინიანს, დასავლური ძალების შუამავლობით ჩატარებულ მოლაპარაკებებზე მთიანი ყარაბახის აზერბაიჯანის ნაწილად აღიარების გამო. გრიგორი კარასინმა, რუსეთის ფედერალური ანსამბლეის ფედერაციის საბჭოს საერთაშორისო საქმეთა კომიტეტის ხელმძღვანელმა, ოთხშაბათს გაიმეორა მოსკოვის პოზიცია, რომ რუსი სამშვიდობოების გაყვანა ყარაბაღიდან გახდა ფაშინიანის გადაწყვეტილებების ლოგიკური შედეგი. ბაქო ყოველთვის ამტკიცებდა, რომ ყარაბაღი აზერბაიჯანის ტერიტორიაა, სადაც რუსი სამშვიდობოები მხოლოდ დროებით იყვნენ განლაგებული. იმის მიუხედავად, რომ რუსი სამხედროები ტოვებენ აზერბაიჯანის ტერიტორიას, სამხრეთ კავკასიაში რუსული შეიარაღებული ძალები მაინც რჩებიან, როგორც სომხეთში, ასევე ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთში.